წინ არის თბილისის მერიის გაათმაგებული ჯარიმების სამიზნე კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონაში უნებართვო მშენებლობებისათვის სანქციად ათიათასობით ლარი განისაზღვრა. ურბანისტები ფიქრობენ, რომ მერია კეთილი მიზნის საფარქვეშ მეტი მოქალაქიდან ფულის ამოღებას ცდილობს. ოცნებასთან დაახლოებული მსხვილი დეველოპერები კი ისევ გააგრძელებენ ქალაქის იერსახის დამახინჯებას. გაათმაგებული ჯარიმები კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონაში უნებართვო მშენებლობაზე ამოქმედდა. 25000 ლარის ნაცვლად დამრღვევს 250000 ლარის გადახდა მოუწევს. ჯარიმა გაიზარდა კერძო საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებაზე დაწყებულ უნებართვო მშენებლობაზეც და ის 200000 ლარიანი ჯარიმით განისაზღვრა. მშენებარე ობიექტების კონსერვაციის წესის დარღვევით მიტოვების გამო კერძო პირსა თუ კომპანიას 20000 ლარის ნაცვლად 150000 ლარის გადახდა მოუწევს. გაზრდილი საჯარიმო სანქციები დედაქალაქის მერმა თბილისის იერსახის დაზიანებას ნების პრევენციით ახსნა. ფიქრობ, რომ ეს იქნება გარკვეული პრევენციული ღონისძიებები იმისთვის, რომ ჩვენ ის პრობლემები, რაც ჰქონდა ცალკეულ შემთხვევებში, აღარ განმეორდეს და აღარ იყოს და ზუსტად ამიტომ არის შემოღებული ამხელა ჯარიმები. მე არავის დაჯარიმება არ გვიხარია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა გაითვალისწინებს აღნიშნულ მიდგომას, დამოკიდებულებას და არც კომპანია, არც ფიზიკური პირი თავს არ დაიჯარიმებს. თბილისელები გამკაცრებულ ჯარიმებს ეჭვის თვალით უყურებენ. ყველა თანხმდება, რომ ქალაქის იერსახის შენარჩუნება აუცილებელია, თუმცა კითხვაზე, რამდენად შედეგიანი აღმოჩნდება მკაცრი საჯარიმო პოლიტიკა, ერთგვაროვანი პასუხი არ არსებობს. ისიც რომ 1000 სულილეს აშენებენ რა და გაამახინჩეს ყველაფერი რა. ანუ ეს დაიცავს ქალაქს და მე მგონი კი. ცოტა მეეჭება რომ დაიცვას. Ну, რა ვიცი, ხა, როდესაც რაღაცა გარკვეული მოლოდინი აქვს იმ ტერიტორიაზე რაღაც საშენებისგან და ალბათ წავლენების მიერ განსახანძელ. ეს იმ პრევენციას ვერ გასწევს, რაც საჭიროა კულტურული მემკვიდრეობის დაცვისათვის. ძალიან გამიხარდება თუ იქნება, მაინც ალბათ ყველა საშუალება უნდა რაღაცა უნდა გამოიყენოს, ვინც არის ამის ისაც შეუძლია. რაღაცა შემთხვევაში დაიცავს, კი. პანორამა თბილისი ლაგუნავერეს ხეობაში 2000 ბჯენის უკვე დამტკიცებული პროექტი. საქართველოს ბანკის ოფისის უნიკალური შენობის გვერდით აშენებული ნაგებობა ის არასრულიც ჩამონათვალია, რომელსაც ოპონენტები კალაძეს ახსენებენ და დედაქალაქის უკვე დამახინჯებულ იერსახეს მის მიერ გაცემული მშენებლობის ნებართვების დამსახურებად მიიჩნევენ. ალეკოელისაშვილისთვის გაუგებარია, რატომ გაახსენდა კახა კალაძეს უფლებამოსილების მეორე ვადის ამოწურვის წინ თბილისის იერსახე. ეს არის ერთგვარი ფარისეულობა, რომ აი ვითომ ის ზრუნავს კალაძე, რომ თავისი მერობის მეორე ვადის ბოლოს გაახსენდა, რომ ქალაქში თურმე ისტორიულ ნაწილში არის დარღვევა. ელემენტარული აიღეთ, აი კალაძის ნებართვით გაცემულ შენებლობას. არაჩვეულებრივი კონსტრუქტივიზმის მსოფლიო შედევრი არის ყოფილი გზათა სამინისტრო. დღეს რო საქართველოს ბანკის თავი ოფისი. გვერდზე რა აუშენეს? რა აუშენეს? აქამდე ეს არიწოდა კალაძე, მაშინ ჯარიმის ხასიათზე არისო თუ რაღაც. ანუ პანორამა თბილისი ხარ, შორსაც მედიორთ, აგი რა, რამდენ შრიანი ბოროტება არის ქალაქის წინაშე. გაუბედავს ეხლა იმას და ჯარიმებს ბიძინა ივანიშვილს. ჩვენ უნდა გავფრთხილდეთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს და ძველი თბილისი ფაქტურად მთლიანად სწორედ ეს არის არსებული სანქციები და საჯარიმო სისტემა რაც იყო, ვერ უზრუნველყოფდა რომ ჩვენ შეგვენარჩუნებინა, ასე ვთქვათ, ეს კულტურული მემკვიდრეობა. შესაბამისად, დღის ეს რიგში დადგა, რომ გაგვემკაცრებინა და უფრო მეტი სისხლის სამართლის საქმეებში, ცალკეულ შემთხვევებში, რომ გადავიდეს იმ შემთხვევაში, თუ არ მოხდება, ასე ვთქვათ, იმ ნორმების, ასე ვთქვათ, დაცვა. ეს იყო და ეს ამას ემსახურება, რომ გადავარჩინოთ კიდევ უფრო მეტად და მოვუაროთ ჩვენს თბილისს. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ დედაქალაქის ისტორიული ნაწილის დაცვა ჯარიმების გამკაცრებით ვერ მოგვარდება. მათი აზრით, უნებართვო მშენებლობაზე მეტად მთავარი პრობლემა კანონდარღვევით მიღებული ნებართვაა, რომლის მთავარ შემოქმედად დედაქალაქის მერია გვევლინება. პრობლემა რეალურად შესაძლოა შეექმნას იმ ადამიანებსაც, ვისაც პირობითად საკუთარი ნახევრად დანგრეული აივნის შესაკეთებლად ნებართვის მიღება უჭირს და არა მსხვილ კომპანიებსა თუ ბიზნესმენებს, ვისთვისაც არც ნებართვის მიღება რთული და არც მრავალათასიანი ჯარიმის გადახდა. რა აზრი აქვს კანონის გამკაცრებას? თუ ამ კანონის უგულებელ ყოფას მოახდენს ხელისუფლება ყოველ ჯერზე, რამდენჯერაც მასთან დაახლოებულ პირებს ეს დაჭირდებათ. იმ ადამიანებზე გადაევლის ამ კანონის გამკაცრება, ვისაც ელემენტარული პირობების მოწყობა უნდა, ვისაც არ ყავს, ვთქვათ, ახლობლები ხელისუფლებაში და ვისთვისაც ამ ნებართვების მიღება თვეები და ზოგჯერ რამდენიმე წელიც კი გრძელდება, მათ ზურგზე გადაევლის ეს, ხოლო ნამდვილად არა გვაქვს მოლოდინი იმის, რომ ხელისუფლება
შეწყვეტს იმ ადამიანებზე, ვინც მასთან არის დახლებული ნებართვების გაცემას. დედაქალაქის მიმართ მეტი გულისხმიერება და კანონის გვერდის ავლის ნაკლები შესაძლებლობა. სპეციალისტების აზრით ის ფაქტორებია, რომელიც თბილისს თბილისად დარჩენაში დაეხმარება.